მოგესალმებით უკვე მეორე პოდკასტით და კიდევ ერთხელ მიხარია რომ უკვე მეორე გადაცემას ვწერთ და მეორე გადაცემაში მყავს ჩემი ძმა და მეგობარი ბუჩკი. ადამიანი რომელსაც ხუთჯერ დაჭირდა pravაზე გასვლა რომ აეღო ძლივს მართვის მოწმობა, იმიტომ რომ ეს მიხრა მოხრა მანქანით და ეს ფიზიკა მანდამაინც არა ამისთვის რა. გაშვები როგორ ახლა? რავი, არა მიშავს, კი ვარ, ნელა ვცდილობ ცოტა ფორმაში ჩავდგე, ჩემს სტიქიაში იქეთ გადავერთო დრიფში, იმიტომ რომ დიდი პაუზის მერე როგორც ვისაუბრეთ, მოკლედ მინდა ისევ, იმიტომ რომ მაგის გარშე ხვდები რომ ცხოვრება არ შემიძლია. ანუ იმდენად დიდი ადრენალინია, რომ დიდი ხანი მანქანას ატრულებთ? საკმაოდ იმდენად გამიჯდა, საკმაოდ უკვე. რა ხდება ემზადები სეზონისთვის თუ პრობლემებია? აი, მაგასთან დაკავშირებით ხო, რა თქმა უნდა, ტრიალებთ, მაგრამ საერთოდ ჯამში ვფიქრობ, რომ ჩემი თქმა უნდა გადავწყვიტე პრობლემა და კაი იქნება თუ გამომივა რაღაც გეგმები გვაქვს. მოკლედ წელს ახალი შემართებით ვართ და ნახოთ რა როგორ წარიმართება. გეგმება წელს ჩემპიონატები როგორც წელს არის, ხო. აი ისე ჩატარდება, როგორც ტურები იყო. კი, 5 ეტაპიანია ზოგადად საქართველოს ჩემპიონატი სხვადასხვა ქალაქებში, კი ხშირად შევხვედრილ ვართ. კი. просто რა, ვიცი? იგენ ჩაქცეულებს ყველა. ხოდა ბრა გაბუშდა კარავკა $40,000 ბრა კიდე მეორე რა პრობლემაა და აი ეს საწყალი ერთი საწოდავი კორვეტი ყავს რაცხა LS-ი ძრავი თუ რა ძრავი და ხოდა წვალობს ამის კარავკა მაქსიმუმ $110,000-მდე ღირდეს და რა ღირს მართლა შენი მანქანის ნაწილები და რა არის ესეთი პირველ რიგში რა მანქანაა საერთოდ გითხარი ჩემი არის ამერიკული Chevrolet Corvette რომელიც რო ვიყიდე ავაწყვე და ასე შემდეგ და რეალობას თვალი გაუსწორე მივხვდი რომ საქართველოსიც ძალიან მენანება მაგონკენცია რო რატო რა ბიჭო ან ძვირიანია ყველაფერი რა 3-4 ძვირი ღირს იმიტომ რომ აი რაღაცა ბრენდი Corvette ქვია რა აი Porsche-ს ნაწილი რომ BMW-ზე ძვირი ღირს იმიტომ რომ Porsche-ა და Ferrari და რაღაცა ხოლმე იგივე ლოგიკაა. რამე ვთქვათ ის იყო, რომ აი კორვეტი რადგანა უკეთ შედის მოსახვევში. კი, რა თქმა უნდა, სპორტული ხასი, ანუ ქართულად სპორტული მანქანაა და ის ტონის ბალანსები რაღაცები ძალიან კარგად აქვს, თუმცა იმ დონეზე რომ მიიყვანო ავტომობილი სრულად მზად იყოს, პროფესიონალურად, ესე ვთქვათ, 3 ჯერ ძვირიშდება რეალურად, რა, ყველაფერი ძვირია რა. საქართველოში ახლა რაც დავამუღავე მე, მიტოყავ. იაფიანი პლატფორმები ძირითადად, კი. იაფიანი კუზა ყავს. შედარებით. სუყველას რომ მისი დემონტაჟი ამ ზოგადად როგორ ხდება იცით ანუ რაც არ უნდა პლატფორმა აიღო ნაწილები თითქმის მაინც ფასეულია ყველაფერი ანუ ეხლა თუ გავითვლით ტოპ დიფერენციალს კოლობს რავს იქ ფასი მაინც ერთი და იგივე ანუ ესე ძარაში რა თანხას იხდი ეხლა $1,000-იანი ძარა გაქვს 5,000-იანი ეგ დიდ არაფერს არ წვეთს რა პირობითად ამ ნაწილები მაინც ან საშუალო ეხლა კარგად აწყობილი მანქანას 50-დან 100-120-მდე აძვირიანია და მოდელის მიხედვით ლარის არის 120 ლარი მაგარი ძვირიანია ჩემ ძალიან ძვირი რა გამახსენდა იცი ახლა შენი კორვეტი ახალი ჩამოყვანილი რო ყავდა თავის კორვეტი გაგრას დრიფტქარად გადაკეთებული ბოლომდე არ ყავდა მაშინ მე მგონი და აუ ვესტ დრიფტის გვერდზე მაგ ვიდეოს აქ 4 მილიონზე მეტი ნახო ჩემ პირად გვერდზე რელსზე თუ რაღაცაზე აქ 2 მილიონზე მეტი ნახო და ნუ რა ვიცი კარგად მოხსენით გასოს ბიჭო ძალიან აი ეს ტუჩებთან კონდა ჭერი ამ ვიდეოს ჩავსვავთ აუცილებლად კოსტიას ანუ კორვეტში რო ჩაჯდა სახურავი რომ მოხსენით თავი კოსტიასის ზევით იყო კიდე სახურავი ანუ წელს ემზადები გამოცხადდა. ნახოთ, აი ვერ დაგვირდებით ესე 100%, თუმცა შემართება გვაქვს და ნახოთ რა. სპონსორებია საჭირო. რა თქმა უნდა, სპონსორები საჭიროა თან ყველას ყოველთვის. კი, ყველასთან. წაახანებენ მანქანა წამოახანებენ და გამოვლიან და ამთავრდა ყველაფერი ზემოდან. უცებ თავდება ხო? შენაგერ 400 კილო უნდა ადრიო და 450. დამთავრდება ყველაფერი. გამუშდება და 100,000 ლარში გადავარდა $100. ნუ თუ დაზიანდა ავტომობილი და სპონსორის გარეშე წარმოუდგენელი ახლა მართლა თუ ფული არ გახარ სერიოზული როგორც იქით. ჩაქცეულები რო არიან. ჩაქცეულები რო არიან.
ხო, თავისთავად რა, ანუ იდეაში ხო უფრო გავასწარით იმ ფაქტორს, რომ რაც შეგვეძლო და იმ ჩვენ ძალებს აღემატა ეგ ამბავი რაც დავიწყეთ და მინდა და ისი შემართება ისეთ მქონდა რომ სულ მინდოდა რაღაც განსხვავებული მყოლოდა და განსხვავებულად ყოფილიყავი და განსხვავებულად დიდ იმას ყურადღებას ვაქცევდი აწყობის პროცესებს და ყველა ვიცის ამასთან დაკავშირებით ეხლა რა და როგორ და ვცდილობ მაქსიმალურად რომ არ შემომეყიდოს კორვეტი და ნახოთ სულ შევინახოთ ხო კარგი რა მაგარი აი ძალიან გამორჩეულია რა გამორჩეულია და ხო ძალიან კაი ხასიათისაა და დიდი რესურსი აქვს ძალიან და შეთანხმებით ძალიან დიდი ისეთი სიყვარული გაქვს მაყურებლების და გულშემატკივრების მხრიდან რა ვიცი ბუჩკი ეს რო გამოვა შეიძლება კი ეგ მაცოცხლებს ამდენი ხანი თორე შეიძლება აქამდე ჩამექნია ხელი რა ძირითადად ჩემი ძალა ეგ არის მოკლედ მარტივად რო ვთქვათ საქართველოში მართლა შენით თუ არა ფინანსებ ამ სპორტს ძალიან რთული ან სპონსორები თუ არა გყავს რაც არ უნდა ნიჭიერი იყო და რაც არ უნდა შესაძლებლობები ჰქონდეს ამ მხრივ ძალიან რთულია შეჯიბრებში მონაწილეობის მიღება მთელი წლის განმავლობაში იმიტომ რომ მინიმუმ ეხა მაყურებელს რო დარჩეს დაახლოებით მაყურებელი რომ მიხვდეს დაახლოებით რამდენი წვილი საბურავი გჭირდება ახალი ვთქვათ სეზონზე სეზონზე ერთი ალბათ 60 წვილი აი რო იყო 100 წვილი ყველას გამოვიყენებ 5-ე შეჯიბრზე რა ვივარჯიშებ ერთი საბურავი დაახლოებით რა ღირს წვილი 500 მანამდე 450 საათს მაგრამ ორი გავუა რა ასო ახალი საბურავი ორ გავუაში აღარ ვარგა რა ეხა კონკურენტუნარიანი ვეღარ არის და შეიძლება ვიღაცა გაჭირებულმა მიიღოს მანქანაზე რა შორის ყოველთვის იყო ამ სპონსორების პრობლემა ყველანაირ თემაში და ძალიან საწყენია რა იდეაში ძალიან საწყენია რა იცი ავტოსპორტი საერთოდ ხდება რა ხდება თუ გვერდით არ და ახლა მე ის მაიმედებს რომ გიგით უღუში მოხოდილია და ჯერ მაიკების გაყიდვით დაიწყო ბერესში და ახლა კაცი ფესტივალებს ატარებს და გიგი გეხუტუნებს მამა მიდი მიაწექი აგერავარ შენ გვერდით ხო მაგრამ აქეთ დასავლეთისკენ ცოტა ცუდათაა საქმე მაგ ხრივ რა და ბიჭო რაღაცა ტრეკის ამბავი რო დაიძრა რა ხდება დაისი ამბავი არ ვიცი სხვათა შორის მაგამბებზე უბრალოდ დაპირებად დარჩება ფედერაციასთან იმედია რა არ ვიცი ვერ გეტყვი ფედერაციასთან დიდი ხანია საუბრობდით მაგ თემაზე და ნუ ინფორმაცია რაც მაქვს არის ის რომ აპირებენ ტრეკის გაკეთებას მაგრამ ნუ როდის სად და ვინ როდის იქნება ამაზე უკვე ალბათ მალე რაღაცა განცხადებები გაკეთდება რა ხდება ხუთაისის ტრეკი. კი, ძალიან კაი იქნება და ძალიან გამოაცოცხლებს ზოგადად იმერეთის რეგიონს. საჭიროა საერთოდ სახალხო სპორტია ბიჭო, აიგე. პატარას, მოხუც, ყველა საინტერესებს ლამაზია ძალიან და ნუ დრიფტის ზოგადად სანახაობრივი. გისორდება რომ უყურებ ახლა ლამაზად დადის მანქანა ხელას ისტრაფიდან. ექშენიცა ისა კაია. თან სრულ გზას უყურებს სტარტიდან. ისე დრიფტი მანქანაში და ჩამდენი აღა შეგნით და მე დრიფტში შემიყვანე კი. შიგნით ჩემთან ვერ ემოციები რო არის სახავა ამან შიგნიდან ხო რატო ჩავდა გეიგ რო გადმოდიო და სამაგასმა გადაიყვანა კაროჩე დაღლილი კაროჩე ხო მოკლედ ტრაკის გასახებს კარგავი მე აი ჩოვლებრივი მძღოლი ხო ხარ მიჩოული მაგალითად რომ რაღაცა კონკრეტული ისენი აქ რა ქვია მიხრა-მოხრა აქ ავტომობილს და გრავიტაცია და რაღაცა და მიზიდულობის ძალა და რაღაცა რა ასეც ჩოვლებრივი მძღოლობა ეყრდნობა და ამათ მანქანაში იმას რო ამოწევს, მე უკვე იქიდან კარგავ იმას რა საერთოდ. ფიზიკა გეკარგება ჩოვლებრივ რასაც ხარ მიჩვეული რა. 15 წელია უკვე იმდენი ექსტრიმი მაქვს მინახები ჩემი სპორტიდან. არ მითასი, უყურებ დავждები და ოღონდ და უყურო ჯობია, ხო? კი, ეს შენის რა თქმა უნდა ექსტრემალ. ხო, მაგარი საყურებელია, ძალიან ლამაზია. ძალიან ლამაზი საყურებელია. მე მომწონს მაგალითად. ანუ იდეაში დრიფტი მართლა ძალიან მალე გაიზარდა მსოფლიოშიც, აი მთელი მუღამი ის არის სტარტიდან ფინიშამდე უყურებ და მოცურებული მანქანის ეხა სულ ყველაფერს თავი დაანება, აი ხო იცი საბურავების ქალაქშიც რო უყვა, აი ბოლი ყველას მოწონს ავტომოყვარულებს, ეს საბურავის წვა რაღაცა განაპირობებს სილამაზესთან, რაღაცა გართობასთან ხო ხდები და თან ეხა პროფესიონალურად რო უკვე ხადახაზული გზა გაქვს და კედლებთან გიწევს ახლოს სიარული და იქ რისკის ფაქტორები რო იზრდება, კიდე უფრო ეგ შენია
აქვს და ნუ შესაბამისად და იმ წელს რომ დაამთავრებელი ასე პეთქავს გული ხო? კი, ეგ თუ არ პეთქავს ჩათვალე არ გივლია, ან თუ არ შეგეშინდა გარბენზე ჩათვალე არ გივლია. ანუ მთელი მუღამი ის არის ადრენალინის, რომ აი ჩემი განმოსახედიდან, აი თუ არ შემეშინდა, რასაც ვაკეთებ და რისკზე ისეთზე არ წავედი, სიამოვნებას იმდენად ანუ ხო ხვდები რაღაც შოუს ნაწილის მომენტში შეიძლება აი არ გარისკო რაღაც ფაქტორი, მაგრამ შეჯიბზე ცოტა იტვინეთი შემოიგე და ვიდი მაქსიმუმ სურის იმეშინია ხოლმე, იცი? აი პირველი რომ მიდის, რომ მოწყდება და მეორე და ახლოს რომ მაქსიმალურად რო ცდილობ რომ ახლოს მანქანა რომ მიდის, ჩემ წინ ვცდილობ რომ ახლოს არ ვიყო, ნელაც რომ მიდი 20-აც რომ მიდიოდა, ვცდილობ რომ ცოტა შორს დავუდგე რა ვის 40 არ დააფას. ნუ ჩვენი სპორტის პრინციპია. ამათ სპორტში რა არის, უნდა მოწყდეს დიდი სიჩქარე და მე ამანაც იმას უნდა მიყვეს, რაც შეიძლება ახლოს რა. ჩათვალე ერთი და იგივე დროს უნდა მოწყდეს ორივე ავტომობილი, რომ ეკონტროლი დაიჭიროს. მაგ დროს როგორ შვებით, რომ ანუ პრაქტიკა ის სიჩქარის საბურავის ხო და ეგეც აი ვის მისდევ ეგეც ფაქტორია რა. ხო იცი დაახლოებით მრბოლელები რა სტილით დადიან. არის ვიღაცები ცოტა ზედმეტად ნელდებიან პირობითად. ანუ ყველას ეხა მეც მენანება რა ჩემი ავტომობილი კედელს რო ხედავ ეხა და მივფრინავ. აი რო წარმოვიდგენ რომ შეიძლება რამეს გავარტყა დათვლილი მაქვს უკვე რა ხარჯებთან ვერ მივხვდი და ამას რო ვიაზრებ. აჰა, ოკეი, ცოტა ლაითად მოდი. მე რას დავაკვირდი კიდე ახლა ხო ბევრი სტილის ეს მბროლელები არიან ახლა რაც უყურებ 2 წელიწადი ახლა საქართველოში სატარებ ნახრბოლას. სამი კაცი შეიძლება ვჩნდებოდე, მაგრამ ერთი შალიკა რომელიც კაროჩე ძალიან მაღალი გაზით დადის და სწრაფი შესვლები ევასება, მეორე ის აქვია ბიჭო იმას. გროდნიშვილი? არა, აქვია ბიჭო იმას. ამას და მეგრული გვარი კოდუა და შენ. და შეიძლება ვიღაცამ გამომჩეს, მაგრამ იმის თქვა მინდა რომ შეგერახსას ამ რო იცის რომ თქვა შალიკა მიდის სწრაფად შენს შესაბამისად სწრაფად აგრესიული სტილი ქვია, აგრესიული სტილი ქვია. ეხლა რო იცი რომ შენ კოდუა მაგრად მიდის, შენც უნდა მიყვეთ, ხო რა და ამას ნახე, ამას და კოდუა შეიძლება იმენა წვითავდნენ, თვალს, ხო, დაჟე იმხელა კონკურენცია იყო, რომ ერთი შეცდომა და სრიალი და კაროჩე. მე ხო მაგას ვამბობ, ზუსტად. ნახე ახლა მე რო წევიდი, ახლა იქნება რას ვიზამ, ახლა წავალ 20-ით და იგი სა მომყობა 20-ით, ანუ ეგ უფრო მაგარია, ნახე რაც უფრო აგრესიულად ატაკებს. ხო, მეტი მაგალითად ფასტები, ანუ ქულების მხრივ, ხო ხვდებით და ყველაზე მაგარი მუღამი რას ვამბობ, რო იცი აი აგრესიულად დადის და საერთოდ არ აინტერესებს უკანონო მაქსიმალურად ჩქარა, ეგ ყველაზე კომფორტული გასაყოლია რა. რო არის რომ ზედმეტად სადმე შენელდება, ან რაღაც შეიძლება დაატრიალდეს რაღაც აი თავდაჯერებული რო ხარ, რო აი წინ გაივლის ის ყველგან შენთვის დიდი კომფორტია ახლოს მისაყოლად რა. უნდა ენდობოდე რა. ხო ეხა რაღაცა აი ახალბედებიცა პირობითად სადაც აი ვერ ბოლომდე რო არც ვიცი როგორ დადის ეხა ყველა არ ვიცი ეხა 2 წელია თითქმის არ მივლია და ჩათვალე ხო ხვდები რა არც უყურებ იმიტომ რომ ჩემი გამჭირებია ნერვები მეშლება პოპულარულად და მოკლედ ო როგორ საუბარი რა შეკითხვა მაქვს კიდე ნახე მაინტერესებს აი თქვათ რაღაც დაზიანდა ნაწილი და თქვენც იმაში რა ბოქსში სადაც დგახარ 5 წუთიანი რო ვერ გვაქვს ეგა ვერ გვაქვს რა ეგ ყველაფერი ნაწილები იმიტომ რომ ჩათვალე კიდე ერთი მანქანა უნდა ყავდეს ახლა რა შვებთ რა ხო და აი რა შვები მაქსიმუმ გამოეთიშო შეჯიბს და ეგ არის თუ ვერ გააკეთე ეხა უცებ თუ გააჩნია რა როგორი დაზიანება ეხა საბურავით რომ შეეხო და რაღაცა გაგეღონო შეიძლება 5 წუთში მოვაგვარო მაგრამ აი რა ვიღარ ან ზავში რაღაცა მოხდეს ან შეიძლება აი გაეთიშე პერედოში რაღაცა იყოს აი რომ მაგრად რომ მოხდე და დაილეწოს პერე ამორტიზატორი არა ელემენტარული ზევა ელემენტარული კი ანუ შეიძლება შეკეთდეს უცებ კი 5 წუთიანი ის გაქვს დრო გაქვს 5 წუთი მოცემული რაზე შეიძლება გამოვასწორო ეგ რა რომელიმე შეჯიბზე თუ ქონია იმნაირი მომენტი ახლა ნუ ყველგან ახლა ძალიან ისე დაძაბულია მაგრამ აი დიდ გორში იყო შეჯიბრების რაღაც და თუ ქონია როდესმე იმნაირი მომენტი რომ აი გავარდი მოგაჩე მოწყდი და ატყობ რომ ზედმეტის ჩარე გაკა კი როგორ ადრე უფრო მენავდი ამბოდრეს მაგრამ კი რადო ფოჩი რა შეიძლება თუ გასვათ აი გრიგოლაშვილს რო უკნერ შევასვი რა ამ სარო დავინახე წამში გავიფიქრე ღმერთო ჭერით არ აქვს ხო არა როგორც გინდა აბა ჭერით არ დავეცეკთ ხო და
რო არ დავეცი და რაღაც მაღალზე ვიყავი და შეყუდებული. არა, გადარჩი ვიყავი მან. ბიჭო, ჭერზე რატო აი, როგორც კი ცხვირია, ვარ და ცადა ვინახე მხოლოდ წინ და მაგრა არ გამისოლა და ახალია წობილი მაგა. ჭერზე რატო გაამაფრილა? ყურადღება ეგეც აუხსენი მაგრამ აუდიტორია. ჭერზე იმიტომ რომ ეხა რო გადატრიალდება, ჩათვალე მთელი ვიზუალი დაზიანებულია ეხა ავტომობილზე და ეხა ის გარდა ძრავი. ძრავს, აი უცებ სიმწრით ჰოპ ჩაგრო. აი ის თან ან ისევ იმას უბრუნდებით რომ ძვირია მაგის ყველანაირი დეტალი რა თორე ეხა BMW-ზე ამოტრიალდეს კაი შეცვლი რაღაცებს ჭერსაც, კარსაც, ყველაფერს რა. ჩვენ წლების წინ ასე როგორც მოდის ხოლმე ჩვენი იდეები ზოგადად ახლა პოდკასტი როგორც დაიბადა მაგალითად რომ მოდი ხარ გავაკეთოთ მე დათუნა თქვა აგერა ბიჭო მე თქვა მე აგერა ვარ თქვენ გვერდით რაც თავალი ბირთვი და ეგ ყავს მოო ეს არის idea room-ის ChatGPT, ოღონდ ChatGPT-ი მაგაც გამეიგონე. იგი არის ძველი old version, ეგ არის update. ანუ არ არსებობს. დათუნას update-ი. idea room-ში არ გაკეთდეს რა. შეიძლება ხმა გავა. დათო. ის ხო უკაცრავად. მოკლედ წლების წინ ასე იდეა შეიქმნა რომ მოდი აგერა ვახო, აგერა დათო ჩვენი idea room-ი და რაღაცა ჩვენი ძალებით მაშინაც სპონსორები ცოტა სალაბარაკო იყო და მოდი რადგან არ არსებობს მეთქი ჩვენი ძალებით გავაკეთოთ რაღაცა პროექტი პირველი იყო რაჭის დრიფტი და ანუ დავიგეგმეთ მაშინაც ვახოს სპონსორი რომელიც ყავს ყოველთვის ლიკვიმოლი იყო ხო მაშინაც ლიკვიმოლი დაგვიდგა გვერდით ნუ ძალიან მცირედი ბიუჯეტით ვიყავით წარმოდგენილი როგორ გითხრათ ახლა მთავარია პროექტი შემდგარი იყო და კიდე კაი პოლიციის თანამშრომლებმა კიტრი და პამიდორი რომ მოგვიტანათ თუ არა ლავაში კიტრი და პამიდორი რომ მოგვიტანათ თუ არა დავსწრებოდით შურე მეგობრები ხეს კმენდნენ უკვე ბიჭო ანუ ეგ იდეაში იმიტომ გადავწყვეტეთ რომ ანუ საქართველოს ჩემპიონატის გარდა აქტივობა დრიფტს არ ქონდა და რაღაცა მოდი შევიტანოთ წვლილი ქართულ დრიფტში რაღაცაები დავიწყეთ და იდეაში დავიწყეთ მაგრამ ჩვენ გვეგონა რომ ვიღაცა მე იგივეს რაღაცა კონკურენციას მანდაც გაგვიწევდა და მე ოკეი კაი მე მეგონა რომ კონკურენციას ვიღაცას მომდებოდა მსგავსის გადაღება თუმცა მეორე ისე გადავიღეთ რომ ან მანამდე და ეხლა დღემდეც არ არა რომ იყოს საფიქრო სტიმული მოგვემატება უფრო აუ მაგ თემაზე რომ მივდივარ ჩემი თუმცა ეხლაც არ მაკლია სტიმული თუ გინდა შენ რო გაქვს სტიმული ვიცი მაგრამ ეგ ფინანსები რა უყო გე გახსოვს ბენზინი რო გამოგველია შუა არჩი ყველა მაშინ არ ჩავიდეთ სოფილა შუა გადადებაზე გამოგველია ბენზინი და ნუ მე მაინც მაყოფილი ვარ იმიტომ რომ დღესდღეობით მე მიყვარს საქართველოს კუთხეები და რაჭა ულამაზესი კუთხეა ერთი კი არა 10 დრიფტის პროექტი უნდა იყოს რაჭაში გაკეთებული და მაინც მიხარია რომ ჩვენ ვიყავით ის პირველები ვინც რაჭაშიც და მე შემდეგ ბახმაროში შეძლო და დაადგა თავი ასე ქვია ხო ახლა ჯერჯერობით არა ამის კავშირი პროექტი და გაგვიხარდება თუ ვინმე გააკეთებს მაგრამ ჯერჯერობით არ არის და ბახმაროს დრიფტი როგორ გახსენდე მოიცა რაჭაში რომ მოკლა კინაღა მაგრამ რა სადაა ამბავი რაჭაში რომ მოკალე გასინა მე არ მახსოვს ეგ მაგათ ჩავსვა აი ამ წუთას გამოჩნდები მართლა მე არ მართლა არ მახსოვს ან რა ჭაში თუ ეგ ბახმაროში ხო არა ბახმაროში ეს არის იყო დათო არის ბახმაროში სად იცი გადასახედი იყო ხო იცით ხო აი მაგმოსახოვში მაგმოსახოვში იდექი მე მგონი ხო და მოუწყდა ამას მანქანა ხო აი ესე რო დავტრიალდი უი ხო ეხა გამახსენე აი ზუსტად ხო ტრასა და ის ცაროჩას ხო ხოლმე კადრში ხო იგრეჩას ხო და მოხერხა ხო იმიტომ რომ ის ტვერი ხრაში ვით გამოჩიდა და იმედა შუქ გამოფრინდა დათო მაგა ხო ახლა ნუ ახლა დრიფტსთან რა კავშირი შეა ყველაფერი იცის მე მგონი დრიფტის გარდა და დაადგა რაღაცა იმ და ერთ კუთხეში ეს რო უნდა მოწყდეს მოუფრინდა კუთხეში დათო არის სტაიპერი და ჩაჭდა დათოს ვაფრატე მაგას შეხვდავას და
ზუსტად ნაკერალასის რაცაა რა რაჭის გადასახედი იქ დაუტრიალ და მანქანა კიდე კაი ჩატეა დრიფტგან და მალე გაჩერა რა გამახსენდა დათოსთან ერთად გადავიდოდა იქით იმთიდან ბიჭო რაჭის ამბობს რა გამახსენდა იცი ის ფაქტორი თუ გახსოვს შენ რომ მანქანა რო ჩამიქრა გახსოვს და რო არ იქოქებოდა აი ბიჭო ეს ეგ დღემდე ვერ მოხსენი რა მანქანა გამიჩერდა ერთ-ერთ მოსახლეობაში რა აი პროსა ჩაქრა რა ანუ ქოქო არაფერი არ ჭის არ დამართნია ხო ქოქო არ იქოქებო არა უნდა ბიჭებო მომაწექით ერთი თქო და აი რომ მომაწვენ და ეს საჭირო დავატრიალე მარცხნივ და საჭის ღერძის ეს რეზინის გადაბულობა გაწყდა ანუ დატრიალდა ვაფშე რული და ბორბალი აღარ მიხვდი და წარმოიდგინე ხა ეს ეს რა მოგვივიდა პანიკა უტეხეთ ხო ხტები სადმე ხრამში რო არ გადავარდით იქ რო არ გაწყდა შუაგზაში ასე შემდეგ და მანქანას რა ჭირს ეხა მაგას ფიქრობ მოვიტანეთ ეგ დეტალი შევცვალეთ გადაყენებულ მანქანაზე შევცვალეთ და პირველივე სტარტზე დაიქოგა ანუ ეგეთი არაფერია ანუ 5-6 ჯერ ვცადე და ვერ დავქოქე და როგორც კი ის ღერძის ის ანუ მიწოლის აი ესე რომ მიაწვდა გაწყდა რომ მოვიტანეთ და შევცვალეთ აი ვითომც არაფერი რა ჩვეულებრივად დაიქოგა აუ რა გახსოვს ხო და აი ეგ ეხა გავასწრებ მაგარი გადაოთ ბიჭო რა სალიკლდეები იყო მაგას საერთოდ არაფერი ბიჭო საერთოდ ანუ ნახე შემთხვევით მანქანა რო ვერ დაქოქა რული გადაატრიალ და რული მოძურა ხო გაწყდა ბიჭო ეგრევე არა მაყურებელს უხსნი რომ მე გადავდებით მეორე დღეს გადავდებით უბრუნდით მაგის გამო ანუ მანქანა არ გაგვიქანებია უბრალოდ იმ ადგილიდან აი ხე მივაგორეთ მოვიტანეთ ეტალი შევსვათ და ეგრევე აი მაგის მერე ერთხელაც არ გაუმაზავს რა და ქოქო ანუ არასდროს მაგის მერე პრობლემა არ ქონია წარმოიდგინე კიდე კაი შუა იმაზე შუა რაჭის რომელიმე მოსახვევში რო არ გაზროში ერთ ანუ მაგის შემდეგი ეხა ერთი-ორი მოსახვევი რო გამოევლო აი უეჭველი გაწლებოდა რა იმიტომ რომ ნახე ძალიან პატარა ადგილს ეჭირა უკვე რა ხა აუ ბიჭო თან აგზა იყო გასა ის გულის უხერბო და მე ამის ვიდეოებზე დაგებდნენ მე რაღაცა მუსიკებზე რო დრიფტავ აუ კაი ბიჭო ეგ რაღაცებზე არ ვფიქრობ ხოლმე ასე რომ არა კაცო არც ანუ იქ ხო არც იყო რა არის ხო მაგის საშიშროება თვითონ და ახლა იმასაც ვფიქრობ კი მაგ სვანეთის პროექტი დაწყობილი თავის სიმღერით რა ქვია არა ზო მან დამიჯერე მოზადებული ვიქნების ტექნიკურად ისე რომ ეგეთი მეთქი არა როდესაც მეთქი არა მან დაარღირს ამას არა არღირს რაჭაში მაინც იქ ისეთი მთებია რაღაცა შეიძლება პროცენტული შანსი ქონდეს ძალა მინდა და დადუგულ მანქანაში გადარჩედა სვანეთი მაგას არ მობატიებს არა ეგ სვანეთის ძალო ნახე ისე კიდე ვფიქრდი ერთი-ორჯერ ძალიან ექსტრემალურია მაგრამ ბიჭო ვიღაცა არა ხართ ის ქვეყანა რო გიყვართ ინდონეზია რო არა no აი ჩვენსა არა ხართ ვიღაცა ამბიცია ჩაგული ინტერესია ჩაგული მე რომ მიყვარს საქართველოს სხვადასხვა კუთხეები და რო ეფერები და რომ მინდა რომ ვიდეოში ვახოს რომ შეუძლია რაღაცა დრიფტი კოსტიას რაღაცა რომ შეუძლია აწიოს წონები და ამასეც რო ვფიქრობთ რა შეიძლება რომელ რეგიონში რომელ მთაზე რომელი მას რომ რაღაცა გამოვაჩინოთ ეს ჩვენი ქვეყანა მაქსიმალურად და გამოვაჩინოთ ამ ჩვენი ქვეყნის უნიკალური ბუნება და სილამაზე. ხო შეიძლება ვიღაც დაგვიდგეთ გვერდით. ძალიან უხსება. ისეთი კომპანია რომელიც ავტომობილებთან კავშირში ხართ, ხო? ყავს აგერ საუკეთესო დრიფტერი და საუკეთესო გუნდი. არა დათო. არა. იწვალეთ თქვენი. ეხა თქვი მე არავის არ მოვალდებულებთ. ყველას თავის გზაზე ღომოჭოს, ვინც არიან ჯიგრები და მაგრები. ყველა ფიქრობს, ვის რომელსაც თავის თქვათ სიყვარული აქვს სპორტის ხელოვნებაში, ყველა ფულს დევს, მაგრამ ბევრი არის ცუდი თქო მაგის გამიდა, აიგე? კი. ძალიან ბევრი. არ გიგონოთ მხოლოდ აქ ჩემსკენაც არა, ყველა სფეროში ეგრეა ძმა. არა, ქალაქი ვიგულისხმება. არა, ზოგადად ამასაც ახლა სპორტული ხო, ზოგადად საქართველოში ვამბობ მაგის, აი. იმდენად დაბალი დონეა, აი როგორ იცი? საწყენია. თვითონ აქვთ ფული, ვაფშე ფეხებზე კიდიათ ძმაო.
საერთოდ ყველაფერი ინტერესი არ აქვს გამიგე რაღაცა პატრიოტული არც პატრიოტული აწუხებს ზოგს არც ის უნდა რომ აი თქვა საქართველოს გამოჩნდეს ან რაღაცა მოდი ამ ბიჭხელი წაუყრათ ან მე ჩემ თავზე არ მომავალ ყანწით ხო იტყვია ძალიან ბევრი ბიჭები არიან რომელსაც მართლა აი ელემენტარული ეს ჭირდებათ პატარა ტაჩუკი უნდათ რომ ან სპორტში მიაღწიონ არ არიან ბიჭო მაგის ხალხი აი ახურები არიან ბიჭო ზოგების აი ეს ზოგზე ვამბობ რა მესმის ხო არა ვიცი მე ძმაო თბილისშიც და ქუთაისშიც არიან კაცო ხალხი რომლებიც მართლა სულით და გულით არიან და თუ მაყოთით არ გამოდიან ხო სხვა რამით ეხმარებიან ძმაო და შენ ყურადღება და ხო რო შეატყობ რომ ადამიანი გვერდში გიდგას ხო ეს ძალიან ბევრ რამეს ნიშნავს ხო ამერიკაში რო დადიხარ, სხვადასხვა მსოფლიოს ქვეყნებში დადიხარ, მინიმუმ საქართველოს დროშა რო გაქვს მოხეული და საქართველოს დროშა გაგაქვს. ბილეთის ფულზე რატო უნდა გიწევდეს? ჩალიჩი გამაგები. აი, ანუ ეგ ისეთი საკითხია. ჩალიჩიც არ ქვია, დაჟე მათხოვრობა ქვია. ხო, ვიღაცერტა უნდა მიხვიდე, აუ ბილეთის ფული ბიჭო, რა ხო, რა, ანუ ელემენტ სირცხვილი. უაზრო მარკეტინგში რო 100 ჯერ მეცხარჯავენ და აი, ხო, ძალიან ისეთი საკითხია, შეგვიძლია დილამდე ვიმანძღო ეხა მაგაზე და ცოტა შორის ძალიან კაი იყო მე უკვე ამ რაჭის დრიფტის მე არ მეგონა პირადად თუ კიდე რამე გამოგვივიდო და მაგრამ დადგა ეგ დროც და მადლობა მაშინდელ სპონსორებს და ლიკვიმოლსაც მადლობა კიდე რომ ლიკვიმოლის სულ ყოველ იდეაში ცდილობს რომ ერთგულია ჩვენი კი ბატონო და ლიკვიმოლის აგერ მომხმარებელი აქვს იმ სხვათა შორის მაყურებელს ვეთქვი დღეს ჩვენთან არის ირაკლი ფიფია მოდი იკა და დაგვენახე და დამიმშვენე გვერდი იკა მოდი ირაკლიც გახლავთ პროფესიონალი დრიფტერი როგორ ჩავშდებით ახლა ჩახვიდით და მომღერალიც არის რესტორნებში მღერის და ამიტომ გუშინ ბევრი იმღერა და სპონსორებზე რო ამბობდი რა გაგვიჭირდა და რესტორნებში დავდივარ ხერით საერთოდ შეგვიძლია წელს ვახოს უნდა დრიფტში მონაწილეობის მიღება ამის წამყვანად ეხა ჯერ არ ვიტყვი გიგის ვეუბნებით წამყვანად დამნიშნა ხო და თანხები რომ მოგროვდეს ამ ბიუჯეტის რა ეს ორი ადამიანი რესტორნებში დადის ეს მღერის მე ვცეკვავ ეს მღერის ოპერა ძირითადად ამის მიმართულება მიტო აქ ეს ხმა ასე ჩახლეჩილი და ვახო ცეკვავს ხოლმე ძირითადად კი ვაფორმებ მოსრიალებები ხალხი რო ავიყოლიო მე ვარ თავარი მამოძრავებელი ძავაი სხვათა შორის იგას აქ ძალიან კაი ვიდეო რომელიც აუცილებლად უნდა ჩავსვათ ეხა ვიგაუშო დრიფტის დროს ვიდეო აქვს ეს ხო დრიფტავს რაღაცა ერთ-ერთი კომპანიის შეჯიბრია და წინიდან ეტყობა მატორში უჩდება ცეცხლი მე ეს ცეცხლი ამ მოძრაობის დროს უკან ჩანს მაგრამ ეს ვერ გებულობს და ბოლო-ბოლო მანქანაში ჩერებს რა დროს უკვე რო შიგნით კაი გაგანია ცეცხლი ჩანს რა მანქანაში თალში უკან მოეკიდა? მე ხმარზობა კი აქვს უკან. ვახო იტყვის იცის უთხარი მე ეს. უკან, იმიტომ გვიან შენიშნა მაგით რომ უკან იწოდა. როდის იგრძნო? ანუ თო ცეცხლი ყვამი რომ შევიდა სალონში. ჩემ ვარა უცვადო, ხა როგორც დათომით რა ხალბად იმ დროს გეიგე რომ იწოდი, ანუ უკვე რო იგრძენი, ხო ცეცხლი. დიდი კარგად. მაგას ვერ გეტყოდი ახლა, ხო მაგითო ამბობ, ხო რა. ანუ მანამდე ვერ შენიშნა ხა აფექტურ მდგომარეობაში წინი ყურები და უცებ ეტყობა თავიდან სუნი მე სუნი და მე სისხლი რაღაცა ლაკადაცვა 60 წამში გადაწყვიტა რომ გაიხედა რას და ჩემი იყო თუ მანქანის ვერ გამიგე კანი შეჯიბრი იყო იუსტიციასთან მოჭიდება ძალიან ცუდი იყო ის რომ რამე მანქანამ შეიცვალა დგომ არ იყო ანუ ისე ცუდად ეჭიდებოდა როგორც აკამეცუდად ეჭიდებოდა სალონში ნახე რომ განათდა მივხვდი რომ ოპა შარში თან მაგაც სწრაფად გაიგიდა ხო გამაღარია რა თან რომ მიდიხარ თან რომ იწვი და თან რომ დრიფტავ ყოფილა ეგეთი პრაქტიკა სოფლიოში მიუჩერე სახანძროს მანქანას და ასხის მეგო
ისინი მაგრამ გაგისწორდებოდა ამის მანქანით სიარული. წარმოიდგინე ბახმაროში ხო სიგრილია. მაგრამ ახლოს აიმასთან რა თვითონ მოყვება უკეთესად რამდენი გრადუსი იქნება ტემპერატურა ბიჭო აი მანქანაში სადღაც ეხა 60-70-მდე არის რა და ზაფხულში აი წარმოიდგინე კომბინეზონი სასველი ხელთათვანი შლემი და ისე 1-40 გრადუსიც ყია და პლუს 1-20-30 შიგნით ემატება და საუნაში ჯეცად ვარჩოვში და მაგას მანქანაშიც? ხო, გასაგებია. გასაგებია, დუგებია და მთელი ამდენია. ერთმა აქნას, ბიჭო, რა მოხდეს, პირველ მე მოხდები. შეგზას გაყვეხებული მაშინი ვერ მეტები, ზემო. პოლის ლუსმანებს და გაყვეხებული. შეიძლება იქნ შეკერა ძაქვი გასნა. გამეიგინა, და მე ცეცხლ რომ მოკიდებოდა. მე რადგან მოვასწრე. მე ნახე, შეკოსტიაზმი და გადმო. შეფოლილი გამოვიდა და ისი მეში როარ. კინოებში როარ, სუპერგეროები. ეს რა ავტრევს და შუშას და რაღაცა. კარგი გაავტრევს ეს სავინოა. ჰალკს რო რაღაცა იმას რაღაცებს ქვებს დააყრიან. გასახეს მანქანაზე. ხოდა მანქანას. მაღაზია გამახსენდა, ჰალკზე და დრიფტზე გამახსენდა, ქუთაისში იყო აქ დრიფტი ხოლმე. ლევანი არ იყო ჩამოსული. ლევანი შალიკას ბალეში ყავს, ბაკაცები არიან და ესე ხოა. სადაც ხალხიზეს ხო ეს? მეგიგის. ა? და ეს სადიჯდა იცი? ვაგონზეზე იჯდა, ბიჭო. თან ქუთაისში 60 გრადუსია ნესტით. თან საყვარელი. ვინმე რაღაცა ეგრევე ჩემი სახელი და იყო, ია. ხოხტები არა, პრობლემა. მოკლედ ძალიან კარგია რომ შევიკრიბეთ ძალიან დიდი მადლობა რომ ჩამოდი და დავითმეთ რომ დღეს კიდე რაღაცებზე მოგვიწევს ჩვენ საუბარი და რაღაცების დაგემოვნება კიდე რაც თავარია რადგან სტუმრად ახართ ჩამოსული აგერ რაღაცა ქუთაისური კერძები კი არა და ქუთაისური სნექები სასუსტავები ბურგერები ჰოთ-დოგები უნდა გაგასინჯოთ ასე მოგვიწევს ჩემო მეგობარო და ეს არის ჩემი მანქანის სტიკერი. აუ რა გაი გამოს. მოატრიალოთ აბა ხდება. ეს როგორი რაღაცა, იცი? ხო, ეს არის გვერდები. ამაში ასე ერთ-ერთი ჯდება ეს შიგნით რა, ანუ ეს არის უკანა საკარემინის, ეს არის წინა მის და ესენი გამოგვიგზავნა სარეკლამო კომპანია ვექტორმა, რომელიც არის ჩვენი მეგობარი. წერეთებზე არის ასეთ სარეკლამო კომპანია, შეგიძლიათ Facebook-ზე ნახოთ, პირდაპირ ვექტორი ჩაწეროთ და მოძებნოთ. და ეს ხალხი არის უკვე 20 წელია დაახლოებით მე მგონი ამ ბიზნესში და თუ თქვათ რამე სარეკლამო განათებები, ნებისმიერი სარეკლამო ბანერი იქნება თუ განათებელი ასოები იქნება თუ სხვა რაღაცები იქნება, ეს ხალხი იმდენად ხარისხიანად აკეთებს და იმდენად უკვე გამოცდილება აქვს რა და როგორ უნდა გააკეთოს, რომ ყველაფერი გამოდით იდეალური და მადლობა ვექტორს რომ ყოველთვის ვექტორ არის ჩვენ გვერდს. რა უნდა ხნათ? შეხედე? Subscribe. ვახო, რა მაინტერესებდა, იცი? და ზარის ელაკი ამოვარდება. ვახო, როდესმე, აი სიზმარში თუ დაქსიზმებია რომ დრიფტაობ და თუ გაგიღვიძებიან და დროს იმას რო ეკაი. რა, ასე ხაჭება, რა. მე არ დაქსიზმებია რომ დრიფტაობ, მაგრამ მაგას მაინც ვერ გაჭება. თითქმის ყოველ დილას მასეხდება ზა. კარავშიც გძინავს ხოლმე. ასე რა უკნა. ეგეში მაგას რო გაი. შეიძლება პირველი ეს იხმაროს კიდროვისტი. მე ამაში მაგარი. კიდე რა მაინტერესებდა იცი? ეს უნებური მაყურებელსაც აინტერესებს. აი დრიფტის დროს რომ მიდიხარ და ამოვცე და მოწყდი და მანქანა დუ იზარს.
და გესმის ეს ხმა რა შენ ძრავის და რაღაცებს შიგნით შენ თვითონ ხوار გამოიცემ პირი დამხმებს რა გესმის ძრავის ხმა და შენ წაკეთა არა მაქსიმუმ იქ რაღაცა ემოცია იყო და უდა და გაგიმაცა აგინებდა რაღაცა რუარ ხავს მანქანა მაგდროს იძახი ეს ბავშვობაში კასრულის თავი რო გიჭირავს და გაგიცე პროსტა ორი სიტყვი ხარი შენ მანქანას ლაპარაკი რო შეეძლოს რა სიტყვა დაანებე თავის მობილო დამასვენე ომე აი ეხლა დასვენებულია რეალურად მაგრამ ეხლა შეიძლება პირიქით მითხრას მიდი წამოვა და ყველაზე მთავარს მინდა რომ შევეხო ეხლა აუცილებლად მით უმეტეს მე გავაჟღერებ ხოლმე ამას მაგრამ შენგან მინდა რომ მოისმინონ იმ ახალგაზრდებმა ვინც ეხლა აი ეს მართვის მოწმობა ახალი მძღოლები არიან და ფიქრობენ რომ რაც უფრო ჩქარა ივლიან ქალაქში მით უფრო კარგად იქცევიან და დაუმტკიცებენ ვიღაცებს რაღაცებს ხო და რა ხდება ამ დროს შენი აზრით და რას ურჩევდი ამ ადამიანებს ახალგაზრდებს რომლებმაც ეხა მართვის მოწმობა ეხლა ხანს აიღეს და ავტომობილებზე დასხდნენ ურჩევ რომ დღესდღეობით განსაკუთრებით ქალაქში არ მოსინჯონ არც თავისი სკილები არც ძალები არც არავის არაფერი არ უმტკიცონ იმიტომ რომ გვაქვს რა რაღაცა რუსთავის ტრეკი იქეთ ლილო არენა ეხლა ქუთაისში თუ დაიგეგმა საბოლოოდ 5 წელიწადში ხომ მოასწრებენ და კარგ პერიოდში დაეწევა რავი თუ მაგას იზამენ და იმიტომ რომ კი ადრე მეც ეგრე გავიზარდე მოდის იმართლეს ვიტყვი ან მე რაც ვისწავლე და 2014 წელს პირველად შეჯიბზე გამოვედი ეგ იყო ჩემი ქალაქში ნასწავლი სკილები რომელიც და რაღაცა YouTube-ის ვიდეოები და ნაყურები ეხლა მე დავხვეწე ავტოსპორტში თორე მანამდე მეც ქუჩიდან მივედი მაგრამ ძალიან დიდი სხვაობა ჩემს ბავშვობაში 3 მანქანა დადიოდა პირობითად ქალაქში და სულ თავისუფალი ტრასები იყო და ჩათვალე ტრეკივი თქონდა და ეხა რავი ეხა კაცი ხალი დიდი პატარა ბავშვის ჩამოსული ტურისტი ან ძალიან გადაიჭედა რა და მე აღარ იცი რა მინდა ხო რომ რაღაცნაირად მივიტანო ამ ადამიანებამდე იმიტომ რომ ძალიან ბევრი შემთხვევა ხდება ბიჭო ამ ავტო კატასტროფების და სიჩქარის გადაჭარბების გამო რა არის იცით ყველაფერს აქვს თავისი ფიზიკა რა არ შეიძლება ავტომობილი ესე ამ სიჩქარით ატარო და გეგონოს რომ არაფერი არ მოგივა რა შეიძლება რაღაცა ცხოველი გადმოგიხდეს ელემენტარული ან რაღაცამ გადმოგიბინოს და გამორიცხული ან არაფერი არ გიშველის არაფერი არ გიცავს რა ესენი ახლა იმ სიჩქარეებით რომ დადიან იქ და რასაც აკეთებენ ის მანქანა შეფუთულია და უსაფრთხოება გაკეთებული და რა ქვია ხო აი რატო რისკავ აი რისთვის გიღირს ადრენალინისთვის თუ ადრენალინისთვის გიღირს მე ვარ იმის პასუხისმგებელი რომ ცადეთ უბრალოდ ტრეკზე შედით და იქ დაიხარჯეთ მაქსიმალურად და თუ ქალაქის პირობები აჯობებს მე დანარჩენზე გავაგზავნოთ საუბარი მე გეტყვით რომ ტრეკი ბევრად როგორ გითხრა ბევრად ეფექტურია ექსტრემალური ტარების მხრივ და მაქსიმალურ სიამოვნებას და შედეგს იღებ და მაქსიმუმს იღებ ავტომობილისგან რასაც ქალაქში ეხლა ვერც იზამ და არც უნდა ვიღაცები ფიქრობენ ასე ტრეკზე მოდი ქალაქში ანუ ის გონიათ რაღაცა რისკის ფაქტორი რო არის იქ რაღაცა კაი ტიპობა ხო ხდები თუ რაღაცა და ეხლა აღარ დავდივართ თორე იმდენი გვაქვს ტრეკზე გაზრდილი ეხლა მოყვარულები ავტო უნდა ვეჯიბროთ საერთოდ მეც რო ეხლა ქალაქში რა სპორტული ავტომობილით მოძრავ ხო იცი გიწვევენ ხოლმე რომ მოვაჭიროთ რაღაცა და ეხლა მაგრამ კესებზე აღარ ვეგები ბავშვობაში უფრო ვეგებოდი მაგრამ არ არის ქალაქი ის სადაც ვიღაცას რაღაცა უნდა დაუმტკიცო რა თუ შენი სკილები და შენი რაღაცა მართვის დონე გინდა ვიღაცას დაუმტკიცო რამდენად მაგარი და კაი ტიპი ხარ მოდი რა ჩვენთან და დაამტკიცე და გზახსნილია კარები ხსნილია აუცილებლად რა იცი რა მაინტერესებს ახლა უნდა შევეხო ყველაზე მნიშვნელოვანს შენი ავტომობილის ძრავი რა ფასიანია დაახლოებით ჩემი ავტომობილის ძრავი ეხა გრანდიოზული არაფერი არ მოხს იდეაში მაგრამ $10-დან მხოლოდ ძრავი მოიწია $10,000 მოდი ახლა ჩვენ მე მინდა რომ მაქსიმალურად გულწრფელი ვიყოთ და ამიტომ ვიტყვი შენ სპონსორზეც მე პირადად ვიყენებ ლიკვიმოლის სეტს უკვე წლებია რა ხო და ეს სიმართლე რო გითხრა არ მინდოდა ამის პროცესი მაგრამ ყოფილა შემთხვევები რომ რაც უწერიათ 10,000 წერენ ხოლმე ისე გადამსვლია და ვეღარ მიმიქცევი ავტომობილისთვის ყურადღება რომ 20,000 და 20,000-ზე მეტი გამივლია ისეც მაგრამ რომ არც მოუკლია და თუ ძრავი იდეალურად
მუშაობს, ახალი მანქანაა, 10 რო გიწერენ ლიქვიმონზე 20 გაიარე, პრობლემა არაა. თავარი ფაქტორი არის ძრავს შეურჩიო ზუსტი ზეთი, რომელიც მას ჭირდება. მიხვდი? ანუ რაც არ უნდა ბრენდი იყოს, თუ ჩაასხამ იმ ზეთს, რომელიც იმ ძრავს არ ეკუთვნება, შეჭამს, რავი, ძრავს გააფუჭო. ბევრ ამის, ანუ ზეთი უნდა ეკუთვნოდეს, უნდა იყოს აი იმ კატეგორიისთვის ზუსტად. თავარი არის შერჩევა. მეც ახლა ლიქვიმონს ვიყენებ, რავი, 9 წელია პარტნიორობთ 2016 წლიდან და ეხლა რო არ ვარგოდეს, ეხლა ძალით ეხლა მაგამოს ხო მე ძალიან მოვფილი ვარ და ჩემი წრე ზოგადად ლიქვიმონზე ვარ დამოკიდებული ლიქვიმონზე. მე არა, მართლა სუდია ძალიან რაღაცა ისეთ ლაპარაკი რო გიწევს, რო არ იცი როგორია და მე თვითონ მაგ დატესტილი როგორია ვიცი და რა ვიცი. ძალიან მაგარი ხარისია, გერმანული ხარისი. რა თქმა უნდა. შენ როგორც ვიცი, ჩვენი მაყურებლებისთვის რაღაცეები მე მაქვს რაღაცეები ცოტა წამოღებული, აი ზუსტად ლიქვიმოლის პროდუქცია და ეხლა მე გეტყვით რა და როგორ. აბა, საჩუქრები გაია. მოკლედ. წვრილმანებით შემოვიფარგლებით, თუმცა საკმაოდ მნიშვნელოვანი და კარგი პროდუქციაა. მოდი დავიწყოთ ოქტან ბუსტერით, რომელიც საწოლში ჩასხმის, აი სადღაც თუ სწორად 50 ლიტრში ზავდება, ეს 150 მილიგრამიანი და უმატებს სადღაც 3-დან 5 ოქტანამდე რა. ხო, 4 ოქტანს უმატებს. ხო, ანუ შეიძლება 3-იც საკმარისი და სუპერში ხა ის რო გაურიო, საკმაოდ კარგ ოქტანს მიიღებს. მაგრამ ისეც მიზამენ, ახლა 10 ლიტრ ბენზინში ნუ გაურიო. მაგრამ ეს სტანდარტული ავტომობილებისთვის ნაკლებადაა გათვლილი, მაინც სტანდარტული რა ხა პრიუსში ვისრათ უნდა ეს. ხო, აი მაგას ცოტა ისეთ ძრავიან ავტომობილისთვის კი, ეგ რა შეეხება აი ამას. მეორე არის აი ზუსტად ის ფაქტორი, რაზეც შენ საუბრობდი, რომ აი 20,000 და ბევრი გავიარე ზეთით და ასე შემდეგ, თუ ეგეთი ამბავი იქნება, რომ მოგიწიათ და გავიწყდათ გადაცდა და ასე შემდეგ, სასურველია აი ამ სითხით გამოირეცხოს, ეს არის გამოსარეც. ნახე ზეთის გამოშვებამდე ამას ამატებ, სადღაც 15 წუთი უნდა ამუშაო, ჩვეულებრივად გაჩერებული ავტომობილი და შემდეგ ჩააქვთ და გამორეცხავ. ანუ სისტემას რეცხავს ზეთისას, აი ნაგარი რაღაცები რო არ ქონდეს. ცუდი ზეთი თუ გისხია თქვა შიგნით და გინდა რომ გამორეცხან ახალი ჩამოყვანილი და არიცი რა ასე შიგნით და გინდა რომ ის სისტემიდან გამოვიდეს, ჩაასხვა. სხვა ზეთი თუ გისხია და ლიქვიმოლი თუ გინდა ჩაასხვა. ამით უნდა გამოსვენ და მე ლიქვიმოლი ჩაასხვა. ეგ კი არის კერატეკი რა, ეგ არის ზეთის დანამატი, რომელსაც ძირითადად სპორტული დანიშნულება აქვს, ну ესე დავარქვათ, იმიტომ რომ მეტალის გარს ეხვევა გარედან აი ეს ხსნარი და ხახუნის ძალას ამცირებს ძრავში. ანუ გადახურების ძრავის შანსი ცოტა ისე ყლადიშები რაღაცები რაც ისტუკება, ფუჭდება და ასე შემდეგ, აი მაგას ეხმარება, რომ რაც შეიძლება ნაკლები ხახუნი, ანუ ხახუნის ძალა ცდომას იმაშობა რა. ხო, სვავით გარს ეკვრება მეტალს წარმოიდგინე და ეს ფაიზი სადაც მეტალი ხახუნი, ანუ იქ ხახუნის ძალას ამცირებს, რომ არ გახურდეს, არ მოცვითოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საკმაოდ კარგი დანამატია და სტუქს გადაარჩინა, რაღაცა ვიდეო მაქვს ნანახი და ანუ გეტყვით თუ თავის დროზე გამოიყენებ, რესურს საკმაოდ მოუმატებს. მე სულ ვასხამ აი ამას ჩემს ყველა სპორტულ ავტომობილში ყოველთვის ვამატებ რა. ანუ მაინც შენ ძრავში, მაინც შენ ძრავში ზატო იგივე ფუნქცია აქვს ამ ჩემს რა სპორტული ძრავია, მანდაც ხახუნის ძალას ხო რესურს რაღაც მხრივ უზრდის და ეს საკმაოდ კარგი დანამატია. მაგარი საჩუქრები, მაგარი. ხო, თან ეს ისე არ არის, რა ქვია, 5-ლარიანი რაღაცები, საკმაოდ ძვირადღირებული. ცეთი არა. რავი, რა უპიროთ ამას, მე მგონი. ამას რა უპიროთ და ეხლა შენ თქვენ რომ დაწყებული გაქვთ ახალი ზოგადად ეგ პოდკასტი და გამომწერებს ველოდებით და სიახლეებს ველოდებით, ძალიან მინდა რომ თქვენმა გამომწერებმა დაიმსახურონ ეს. ხო და რა ხარ აუდახინაც შეხედე? გაწეხე. შენ ეს უნდა გააკეთო. შეიძლება კომენტარი უნდა დაწეროთ და ბატონი დავითი და ბატონი კონსტანტინე ალბათ დაარჩევენ თუ რა ვიცი რა როგორ მოხდება ეგ არჩევა რა. რენდომ ავირჩევთ კომენტარებიდან პროგრამულად დავაჭერთ ხელს. გოდიში ავარჩევთ გამარჯვებულს და ამ გამარჯვებულს უკვე გადავცემთ პრიზებს დაგვიკავშირდება. რაც მთავარია, გამარჯვებულის გამოვლენის ვიდეო დაიდება ჩვენი YouTube არხის რელსებში, რელსი ქვია როგორც რელსებში კი ბატონო.
რაც შეეხება ამ პროდუქციას, მადლობა რომ სუგვერდით გვიდგანან, მადლობა რომ შენც გვერდით იდგანან და თუ გინდათ ამ ზეთებზე, ამ დანამატებზე ბევრი რამე გაიგოთ ან შეიძინოთ, შეგიძლიათ თბილისში დავით აღმაშენებლის ხეივანზე დიღომი 7-ის შესახვევში მიბრძანდეთ გეზმოტორში და მათი კვალიფიციური თანამშრომლები აბსოლუტურად ყველაფერს აგიხსნიან რა რა უნდა ჩაასხათ, რამდენი ცხენს მოგიმატებთ ოქტანობა და ასე შემდეგ. სხვათაშორის ქუთაისშიც აქვთ ლიკვიმოლს, ანუ შემოდის ოტომოტოს ფილიალები აქვთ. გუგუნავაზე ოტომოტოს მაღაზიათა ქსელში შეიძინოთ ლიკვიმოლის დისტრიბუცია. შენთვის ეხა ქუთაისურად რაც მოახერხეთ მეორევე გადაცემაში უნდა გაგატანოთ ბევრი სასუსნავები მაგნატუნასგან გზაში მაგნატუნა კაროჩე თელ სამეზობლოს შეგიძლიათ დაუდგოთ და აკნატუნოთ თება ბათუმბა კაროჩე იკა მოგვართია ვარ ემიგوارთ მანდ გამოგზავნილი ეგ არა ის მეორე კაროჩე აი მაგარი ჯიგრები არიან რა მაგნატუნა აუ ძალიან მაგარი ხალხი მე და მე სანამდე მაგარი გავხდებოდი მანამდეც გვერდში მიდავდი. აი, რაჯიგარი. შეხე. ზალდენია შეხე. ოპა. გუშელები. აკანატუნეთ და იყავით, ხო? ვარ. ზესუნდირები. აჰა. მარილიანი გინდათ, მარილო გინდათ. ბურბუშელები რა თქმა უნდა შოკოლადის და სხვადასხვა არომატების ეს არის ზო მოკლედ ყველაფერი გვაქვს რა აგერა გოგრის კურკები სადა გოგრის კურკები მაგარი გემრიელია იკა ეგი გზაში ჭამე თემსახის გარი რაღაცა ძა ხმაზე არცეთი არ მოგიხდება ზობილო მოკლედ ეს სასუსნავები ძალიან გემრიელი და ძალიან კარგები ეს რა მაგარი იცი ბავშვობაში გიჭამია ეგ კაროჩე ორი სიტყვით მინდა თქვა რომ ახლა ესე გამეხარდა ამ მაგნატუნასთან ახლა აქ და მისი პროდუქციის მინდა ორი სიტყვით თქვა რომ სანამდე მაგარი გავხდებოდი სპორტში მანამდეც მეხმარებოდი ეხლაც და მეხმარე კიდე ბევრ რამეში და რა ვიცი მადლობა ბიჭებო გუჩინდომისთვის ჯიგრები ხართ მაგრები ხართ და წარმატებებს ამაზე უფრო მეტი პროდუქციებით რა ვიცი გაგეკეთებიო კიდე რა ვიცი მაგრები იმსახურებს ხალხი ეგეთი ხალხი წარმატებას ქუთაისელებს ყოველთვის გვერდით იდგას და ძალიან დიდი მადლობა მაგას მოკლედ როგორც გითხარი პირველი გადაცემის დადების შემდეგ რამდენიმე ქუთაისურმა კომპანიამ შეგვეხმიანა და გამოთქვა სურვილი რომ რაღაცნაირად ჩვენცო თქვენ გვერდით ვიქნებითო და აი ერთ-ერთმა კომპანიამ ხო და ნახე 3-ია უკვე 3 ჯიგარი გაქვს აუ ისე იგი ექსტრა მითხარ გამოგვიგზავნა ექსტრა მითი აუცნებას ვერ გაუძლებს ავარაუდოთ ისეთი ვიზუალებია აუ ესენი შეიკებია შეიკებია ვაჰ იკა აუ რამდენი სკანდალები ნახე ის არის ნახოთ ეს არის კარტოფი ჰოთ-დოგი აუ ჰოთ-დოგი ესენი ავიღოთ აუ რამდენი რამ соусები ამა შეხე მოგეხმაროთ მიდი დაყარე ეგიას соусები ესენი არის შემწვარი ხინკალი კი არა და შემწვარი პელვენი აჰა მოდი ეს გადავდოთ მან და გავანთავისუფლოთ ეგ არის ასე ჯობია აგნის სენდვიჩები ბურგერები წვენები ბევრი соусები ჰოთ-დოგები და ჰოთ-დოგები მიდი კუხეავ დაიწყე ნახოთ რა მოხდება მე კამერასთან ჭამა ზოგადად მეუხერხულება მაგრამ ეხლა და არ ღვევ მაგწეს არის ფიქრობა მანდამაინც ლამაზია კამერასთან რომ ამდენი ხალხი მიირთ მე ვფიქრობ ვიზუალურადაც ეწყობა ეხლა მაგას რა რემონტა როგორი იქნება რა ყველაფერი გემრიელია დამიჯერებ შეიძლება ვიზახოთ ხოლმე ესე კარტოფილები მოკლედ
ძალიან დიდი მადლობა ექსტრამიტის პავილიონს იმისთვის, რომ აი ეს გემრიელებები გამოგვიგზავნეთ. ჩვენ სტუმარსაც დავანაყრებთ, რომელიც ბათუმიდანაა ჩამოსული და თუთაისურ რაღაცებს გავასინჯეთ. დანარჩენს კიდე პირში აღარ გაყურებიებთ, ახლა როგორ ჭამთ. შევჭამთ გემრიელად. შევჭამთ გემრიელად, ძალიან დიდი მადლობა ამ გემრიელებებისთვის და მაგარი გაქვთ კიდე რა იცი, ქათმის სენდვიჩი. აი კარაქში რო არის, შემწვარი კარაქში. ქათმის ეს არის შაურმასავე პატარა სენდვიჩია. ძალიან გემრიელია. მე არ მერიდება კამერას ანჯამ ასე რომ უბერე ლომო გემრიელია რაც თავარი მოგეს თან მადი სამძრო მადლობა შენ რომ ჩამოდი მადლობა ხარ გიჭებო მადლობა აიდეა რუმს და აიდეა რუმი ინტერნეტში უნდა Facebook-ზე უნდა ნახოთ იდეა რუმ შეხვიდეთ და ნახოთ ეს ადამიანები რას აკეთებენ ვინც ეხა კადრს მიღმა არის და მიახლოებით მაინც მიხვდებით ამ ადამიანების შესაძლებლობებს მე მგონი დღეს სამოვწურეთ ასე ჩვენი თემა მე მგონი კიდე მოგვიწევს ჩვენი შეხვედრა პოდკასტის თემაში და უკვე კიდე გავიხსენებთ სხვადასხვა კარგ ისტორიებს ეხა კარგი იყო დავიждეთ და გემრიელად მივირთვათ დროზე რა აგას დავა დიდი უდიდესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მართლა გულწრფელად იმ ადამიანებს ვინც შემოდით გამოიწერეთ დაალაიქეთ საერთოდ დარგეცალათ მაგრამ ჩვენ გამო გააკეთეთ ყველასი ძალიან დიდი მადლობელი ვარ და მეორე პოდკასტი ჩავწერეთ და გემშვიდობებით მესამე პოდკასტამდე